ჩვენ ისევ ვუბრუნდებით სამების საკათედრო ტაძარს, სადაც ამ წუთებშიც მიმდინარეობს სამოქალაქო პანაშვიდი. ტაძრის კარი ღია არის 24 საათის განმავლობაში, შესაბამისად ყოველ წუთს თქვენ ახლა კადრშიც ხედავთ, რომ ხალხის ნაკადები არ წყდება სამების ტაძრისკენ, მოქალაქეები დგანან საათობით რიგში იმისათვის, რომ კათოლიკოს პატრიარქს უკანასკნელი პატივი მიაგონ და გამოემშვიდობონ. ისინი ელოდებიან რიგს იმისათვის, რომ არ შეიქმნას პრობლემები, დაწესებული არის სპეციალური რეგულაციები, ასევე მოწყობილია სპეციალური ჯებირები, ასევე მკაცრად კონტროლდება შესასვლელები და ყველა გასასვლელი, საიდანაც უკვე მოქალაქეებს შეუძლიათ, რომ დატოვონ ტაძრის ტერიტორია. ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე მოქმედებს სატრანსპორტო შეზღუდვები. ხალხმრავლობის გამო გუშინ მოქალაქეების ერთმა ნაწილმა ღამე გაათენა. ხედავთ, რომ ამ წუთებშიც ხალხის ნაკადი არ წყდება სამების საკათედრო ტაძრიდან, ასევე მოქალაქეები ჩამოდიან ქვეყნის სხვადასხვა ქალაქიდან და რეგიონიდან. კათოლიკოს პატრიარქს უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს დაკრძალავენ კვირას 22 მარტს, ჯერ დაკრძალვის ზუსტი დრო არ არის ცნობილი. უკვე ცნობილი არის, რომ კათოლიკოს პატრიარქი იქნება საქართველოს მეცხრე პატრიარქი, რომელს უკანასკნელი განსასვენებელიც იქნება სიონის ტაძარი. სიონის ტაძარში დაკრძალული არის 1917 წლის შემდეგ საქართველოს რვა პატრიარქი. უკანასკნელი განსასვენებელი ახლა მზადდება, ის იქნება ტაძრის საკურთხეველთან ხელმარცხნივ. რაც შეეხება უშუალოდ ცერემონიას, ჯერ არ არის ზუსტი დეტალები ცნობილი, ცნობილი არის მხოლოდ ის, რომ უშუალოდ დაკრძალვის ცერემონიის დროს სიონის ტაძარში იქნებიან მხოლოდ სასულიერო პირები, ანუ არ იქნებიან არც მთავრობის და არც საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები. ცნობილია ისიც, რომ დაკრძალვის ცერემონიაზე იქნება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან დაახლოებით 20 დელეგაცია, თუმცა ზუსტი სიაც დიდი ალბათობით ხვალ უნდა გახდეს ცნობილი. უკვე დადასტურებული არის, რომ ცერემონიას დაესწრება მსოფლიო პატრიარქი, ასევე დელეგაციები ჩამოვლენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ავტოკეფალური ეკლესიებიდან. ასევე ცნობილი არის ის, რომ დილის 9 საათზე, მანამ სანამ გადაასვენებენ კათოლიკოს პატრიარქს სიონის ტაძარში, დილის 9 საათზე სამების საკათედრო ტაძარში ღვთისმსახურებას შეასრულებს საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიო. უკვე შემდეგ კი დაგეგმილი არის წესის აგების მსახურება, რომელსაც გაუძღვება მსოფლიო პატრიარქი ბართლომეოსი. დღეს გავრცელებული ინფორმაციით მსოფლიო პატრიარქი 11 საათზე ჩამობრძანდება თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და შემდეგ გაიმართება ილია მეორის ხსოვნისადმი უკანასკნელი პატივის მისაგებად სამების საკათედრო ტაძრისკენ. ხედავთ ახლა რა ხდება სამების საკათედრო ტაძარში, ხედავთ ხალხის ნაკადებს, რომელიც არის უწყვეტი. მოქალაქეები მიემართებიან სამების საკათედრო ტაძრისკენ იმისათვის, რომ გამოემშვიდობონ, მიეახლონ და გამოემშვიდობონ ერის სულიერ წინამძღოლს. შეგვიწყალენ ჩვენ ღმერთო დიდთა წყალობითა შენითა გევედრებით ისმინე და შეგვიწყალე. მერმეცა გევედრები განსვენებისათვის სულისა მიცველებულისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და წყობა აფხაზეთის მიტროპოლიტისა, დიდისა მეუფისა მამისა ჩვენისა ილიასათვის, და რათა შეეგრეს მას ყოველნი შეწოდებანი იმისნი, ეფსნითნი და უნებლიეთნი.. ქრისტესა მართალი განისვენებენ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. წყალობა ღვთისა და სასუფეველი ცათა და მიტევება ცოლ-თავისა ქრისტეს მიერ უკვდავისა მეუფისა და ღვთისა ჩვენისაგან მისთვის ვითხოვოთ უფლისა მიმართულოცო. რამე თუ შეხარ აღგომა და ცხოვრება და გასვენება მიცვალებულისა ახლად შესვენებულისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და წმ აფხაზეთის მიტროპოლიტისა დიდისა მეუფისა მამისა ჩვენისა ილიასათვის ქრისტე ღმერთო ჩვენო და შენ და დიდებასა აღვავლენ თანა დაუსაბამოით მამი ჩემი და ყოვლადწმინდით სახიე და ცხოვრსყოფელი ცული ჩემი თუ აზრა მარადის და უკუნითი უკუნისამდე.